ადამიანის პაპილომა ვირუსი იწვევს კანისა და ლორწოვანი გზების ინფიცირებას. ის წარმოადგენს რეპროდუქციული სისტემის ყველაზე გავრცელებულ ინფექციას და მრავალი დაავადების გამომწვევ მიზეზს, როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში. ადამიანის პაპილომა ვირუსი სქესობრივი გზით გადამდები ინფექციაა და ძალიან გავრცელებულია. ადამიანთა 80% თავისი ცხოვრების რომელიმე ეტაპზე აუცილებლად ინფიცირდება პაპილომა ვირუსის ერთი ან მეტი შტამით. ორი წლიდან პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ტარდება 75-ზე მეტ ქვეყანაში. ვაქცინას გავლილი აქვს უსაფრთხოებისა და ეფექტურობის საფუძვლიანი შემოწმება. უკვე გამოყენებული 300 მილიონზე მეტი დოზაც ადასტურებს მის უსაფრთხოებას. ვაქცინაცია ძალიან მაღალ ეფექტურია. ვაქცინირებულების 95% უვითარდება ატისხეულების მაღალი დამცველობითი ტიტრი. ვაქცინაში შედის პაპილომა ვირუსის ის შტამები, რომელიც ყველაზე მეტად გავრცელებულია და ყველაზე უფრო ხშირად იწვევს საშვილოსნოსყელის კიბოსა და გენიტალურ მეჭეჭებს. ადამიანის პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციით შესაძლებელია საშვილოსნოსყელის კიბოს 90%-ის პრევენცია. ვაქცინაცია რეგულარულ სკრინინგთან ერთად წარმოადგენს საშვილოსნოსყელის კიბოსთან ბრძოლის ყველაზე ეფექტურ საშუალებას. ვაქცინაცია ტარდება 9-14 წლის ასაკში. თუ თქვენ ამ ასაკში არ ჩაგიტარებიათ ვაქცინაცია, მისი ჩატარება შესაძლებელია ზედა ასაკშიც. თანამედროვე კვლევებმა აჩვენა ვაქცინის მაღალ ეფექტურობა და უსაფრთხოება 45 წლის ასაკამდე.